ვიღაცამ დაგვიწერა რომ მოკალი ლომიო. ვაფშე რენელი პრობლემა არ არის, მაო. ლომი მოკვდება. წესით და კანონით სადღაც აქ უნდა იყოს ჩვენი ლომი, რომლის დაბრედვასაც ვცდილობთ. არ ვიცი ძმაო, დაჟე იარაღიც კი არა მაქვს ნორმალური რომ ლომი მოკლა, მაგრამ უნდა ეცადოთ. თუნდაც პატარა იარაღი იყოს, მაინც უნდა მოკლათ ლომი. იმიტომ რომ ჩვენ ვასწრებთ დავალებებს. არ არის თუ არა ჩანს. სადა ხარ ლომო? ლომებო. უკიდან არ დამადგეს ბიჭო. ან მამეთ ლომებო არა, ერთი ლომი უნდა იყოს, ასე რომ მაგისი თუ შეგეშიდებათ, მეორე არ დამესევა. ოპა. ოპა, ხედავთ ძმაო? ხედავთ ძმაო? ოღონდ ახლა ფრთხილად უნდა მოკლა, თორე დამერხევა. ოი მე, ფრთხილად. შარი არ ამკიდო. ოი მე, ის კაცი მოდის, ის კაცი შეჭამ ოღონდ, ძალიან ხო. მე მეცი. ოი მე. ოკეი, მოკლა.